49-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში წინა საარჩევნო სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს. როგორც 49-ე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, ჯერჯერობით დარღვევები არ დაფიქსირებულა და შესაბამისად საჩივრის წერილით არც ერთი პარტიას არ მიუმართავს. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სუბიექტების დარეგისტრირება დღეს დასრულდა და პარტიებისთვის ნომრების მინიჭება კენჭისყრის საფუძველზე რამდენიმე დღეში მოხდება. პარალელურად მიმდინარეობს საუბნო კომისიების ჩამოყალიბებაც. დასრულდა პრინციპში პარტიების რეგისტრაცია. დღეს საღამოს ალბათ ცენტრალური საარჩევნო კომისია ჩაატარებს კენჭის წილისყრას რიგით ნომრებთან დაკავშირებით. ხვალიდან ჩვენც დავით ჩავერთებით უკვე აქტიურად, მასიურად შემოვა ჩვენთან სარეგისტრაციო დოკუმენტაცია იმ მაჟორიტარების, რომელსაც პარტიები წარადგენენ. აქამდე იცოდით, რომ სამი მაჟორიტარი კანდიდატი ყავდა საინიციატივო ჯგუფების მიერ წარდგენილი, სამმა გაიარა რეგისტრაცია და ისინიც მიიღებენ წილისყრას და მიიღებენ თავიანთ რიგის ნომერს. ამ ეტაპისთვის რაიმე საჩივარი განსაკუთრებული თქვა არ დაფიქსირებულა. საოლქო კომისია უკვე გადავიდა ზუსტად იმ ცხელ ეტაპზე, როდესაც უკვე ფაქტობრივად უკვე დრო არაფრის აღარ რჩება და აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, რომლებიც ხელშეუწყობს საარჩევნო პროცესების ნორმალურ წარმართვას.